ხელოვნებაში უხვად გამოჩნდნენ. მათი მოღვაწეობა ანდერგრაუნდში დაიწყეს. მოთხოვნა ასეთ მუსიკაზე ნაკლებად იყო და როკ-მუსიკოსების დიდი ნაწილი დღესდღეობით კვლავ მიწის ქვეშეთში მოღვაწეობს. მეტალისტები და პანკები ჩვენთან ბევრნი არიან, თუმცა გარეგნული ნიშნებით განსხვავებულები ერთეულები. იშვიათობაა მათი კონცერტებიც. ექსტრემალური მუსიკის ექსტრემალური მსმენელები შეიძლება ითქვას, თითზე ჩამოსათვლელები არიან. ქართული ჯგუფის დიაოხის შესახებ საზღვარგარეთ უფრო მეტი იციან ვიდრე საქართველოში. მიუხედავად იმისა, რომ ჯგუფი უკვე დაიშალა, მათი კომპაქტ-დისკები დღემდე იყიდება. ჯგუფი რამდენჯერმე დაეშალა ზურა ნემანიშვილსაც, თუმცა ის ქართულ მენტალიტეტს მაინც არ ნებდება და სულ ახალ და ახალ პროექტებზე მუშაობს. ქართული ანდერგრაუნდის საკმაოდ ოდიოზური წარმომადგენლები ქუთაისშიც ცხოვრობენ. უკვე წლებია იქ კონცერტი არ ჩატარებულა და პროვინციაში მხოლოდ პანკ-როკის ისტორიის გახსენებით შემოიფარგლებიან. როგორ იჭედებოდა ქართული მეტალი და როგორ იკვრებოდა ქართული პანკი? გიორგი ქორქია ჩვენი დროების ქართველი მარგინალების, ანუ მზღვარ გადასულების ისტორიისა და დღევანდელობის შესახებ. მეტალისტების სუბკულტურა 70-იანი წლების ინგლისში ჩაისახა და მალე მთელ მსოფლიოში მილიონობით ადეპტი დააგროვა. ეს იყო მძიმე და პანკ-როკის გარკვეული ევოლუცია. მეტალისტების იდეოლოგია საკმაოდ რადიკალური იყო. აკეთე ის, რაც გინდა, იცხოვრე და სხვასაც მიეცი ცხოვრების საშუალება. ეს ფრაზები მეტალისტების ლოზუნგი გახდა. ზურა ნემანიშვილი ერთ-ერთი პირველია, ვინც საქართველოში მეტალი დაუკრა. 90-იან წლებში თავის ჯგუფ გენოციდთან ერთად სხვადასხვა როკ-აქციებში მონაწილეობდა. გენოციდის შემდეგ იყო ჯგუფი სადიზმი და კიდევ რამდენიმე პროექტი. საბოლოოდ ზურამ პირველმა ქართული მეტალი გამოჭედა. ყველანაირ აი დაწყებული აი Deep Purple-იდან და Zeppelin-დან დამთავრებული აი Cannibal Corpse-ამდე და Brutal Truth-ამდე ყველაფერს heavy metal-ს ეძახიან იქ რა. მაგრამ ნუ რა თქმა უნდა, განხრები ბევრნაირია, არის მეტალის განხრა, რომელიც მოდის hard rock-იდან, არის რომელიც მოდის პანკიდან და რა ვიცი, არის რომელიც მოდის გოთიკიდან და ჩემის აზრით ამდენი ხანი თუ უკვე მეტალმა და საერთოდ 10 და 15 წელი თუ რამე ფეხი არ მოიკიდა, ის ალბათ ვერც ვერას ვეღარ მოიკიდებს და მე მგონი არც არის აუცილებელი და არც არის საჭირო, რომ ყველაფერმა საქართველოში მოიკიდოს ფეხი, იმიტომ რომ არ უნდათ ალბათ ქართველებს ეს და არ უნდათ და ნუ უნდათ. ადრე ზურასთან ერთად მისი მეუღლე ლიზი ვარაზიც უკრავდა. მალე ლიზი მიხვდა, რომ მამის კვალს უნდა გაყოლოდა და ხატვას დაუბრუნდა. თუმცა მუსიკის სტილი, რომლითაც გატაცებული იყო, ახლა მის ტილოებზე აისახება. ყოფილი ბას-გიტარისტი ამბობს, რომ მეტალი უფრო მისი ქმრის საქმეა და ზურას მძიმე მუსიკა მას ცხოვრებას სულაც არ უმძიმებს. მუსიკამ შეგვახვედრა ერთმანეთს. მერე ერთად უსმენდით ამ მუსიკას, ვლაპარაკობდით მუსიკაზე, მერე ერთი პერიოდი ერთადაც უკრავდით. მე მივხვდი, რომ ჩემი საქმე მოსმენაა და არა დაკვრა. და პრინციპში აი ყველა აი ამასთან პრობლემებიც რაც ქონია, ძალიან ბევრიც ქონია, ნუ საზოგადოებასთან. მაგრამ ყველაფერი რაღაცა ეტყობა ამ მუსიკის სიყვარულით, წამოვიდა ჩვენი სიყვარული და აქედან მოყოლებული სულ ესეა. მასისთვის ექსტრემალური მეტალის გარდა მიუღებელი იყო მეტალისტების გარეგნობაც. ამის გამო ხშირი იყო ქუჩის კონფლიქტები. ზურას თმა რამდენიმე წელია არ შეუჭრია. კონცერტზე ხანდახან ანაფორას იცვამდა. ასეთი სტილი ბევრში აგრესიას იწვევდა. ვერ იდებოდით საერთოდ რა ყველანაირად მაგ ეს რა კონფლიქტებს, კონფლიქტურ სიტუაციებს. არა ვერ მოვიშორეთ ეს ადამიანი, ვერ აგვეკიდა რა, ტილივით რო აგეკიდება. ჩხუბი ხო ხდებოდა იქ და რაღაცა ნუ ეს ცემეთ ნუ და ამ დროს რაღაცა გაიჩნდა რაღაცა ძუნძგლიანი მაწანწალა ძაღლი მოვიდა და იმ ტიპს ცხვირზე უკბინა მე. ძაღლმაც კი დაინახა, რომ ჩვენ რაღაც უარყოფით ენერგია და უარყოფითი აურა არ ქონია, დაჟე იმ მომენტში, როდესაც კი აი კონფლიქტის მომენტი იყო რა. ზურას დღევანდელ ჯგუფს მარგაჯობა, ანუ ჩვენებურად გამარჯობა ქვია. სიმღერაში მუსიკოსები სიტყვების მარცვლებს ანაცვლებენ, ან სულაც სიტყვებს უკუღმა ამბობენ. ამ უცნაურობას მარგაჯობას წევრი გიორგი სპანდერაშვილი თავისებურად ხსნის. ჩვენი ტექსტები. ისეთ ნეგატიურ, უფრო დაბნეულ ემოციებს გამოხატავს და აი ასეთი ემოცია როცა ხვდება საერთოდ ადამიანს, ადამიანი იბნევა თვითონ, ეს აი ნეგატიური და რაღაც ისეთი და როცა იბნევა შეიძლება რაღაც აი ყველაფერი შეიძლება პირიქით ან რაღაც ამოტრიალებად ან სხვანაირად მოეჩვენოს და ილაპარაკოს კიდევაც მას, რატომ რამ ტოვე ზემზე, რატომ დავჭკნე რომ გინდა, რატომ რამ ტოვე ზემზე, რატომ მოვკვდე რომ გსურს შენ. კიდევ ერთი ძველი black metal ჯგუფი იყო დიაოხი, რომელიც უკვე 4 წელია აღარ არსებობს. დიაოხისგან მხოლოდ ინტერნეტ საიტი, კომპაქტ დისკი და სამოყვარულო კამერით გადაღებული კონცერტის ამსახველი ვიდეომასალა დარჩა. ეკა ბიჭიაშვილი ჯგუფში კლავიშიან ინსტრუმენტზე უკრავდა. მისი თქმით, დიაოხი იმიტომ დაიშალა, რომ მათ მუსიკა თავიდანვე ქართველ მსმენელზე გათვალეს. ექსპერიმენტმა არ გაამართლა. სცენური იმიჯის გამო მეტალისტებს ხშირად სატანისტებთან აიგივებენ. ეკა ყველაფერს უბრალოდ ქართულ მენტალიტეტს აბრალებს. რელიგიასთან საერთოდ არ ვაკავშირებდით ამ მუსიკას. კი იყო რაღაც სტატიებიც იყო მაგალითად გაზეთებში, რომ აი ეს რო ვთქვათ, ადრე რო ენახათ შუა საუკუნეებში, რომ მაგაც ყველა ცეცხლზე დაწვავდნენო და რაღაცა, მაგრამ ნუ ვცდილობდით აგვეხსნა ხალხისთვის, რომ ეს უფრო თეატრალიზებული შოუ იყო და არანაირად რელიგიასთან კავშირი ამას საერთოდ არ ქონდა და საერთოდ გვწინდა, რომ მუსიკას ნაკლებად აქცევდნენ ყურადღებას და რაღაცა იდეოლოგიაზე გადაქონდათ ეს ყველაფერი. ქართული მენტალიტეტის დასავლურით შეცვლას არა მარტო თბილისში, ქუთაისშიც ცდილობდნენ. 90-იანი წლების დასაწყისში ქუთაისურ underground-ს რამდენიმე ჯგუფი ედგა სათავეში. Best History, Bunker და Outsider-ი წლების წინ აქ კონცერტებს მართავდნენ. დღეს პანკებს უსახლკარო ბავშვები ჩაენაცვლენ. მახლობელი დამყავდა. აბა ასე არა მიდავდი მიდავდი. დასაწყისი იყო ძალიან კარგი და ხალხიც მასაც ძალიან მოდიოდა ამაზე რა. კონცერტებს ვაკეთებდით, აქციებს ვაკეთებდით, ყველა ძალიან დაინტერესებული იყო ახალგაზრდობა, დვიჟენია მოდიოდა საკაიფოდ. და პრინციპში დღეს ეხლა ხალხი რო ესე ჩაცმული დადის ქუთაისში და ცოტა აზროვნებს, მაგისგან გამომდინარეა. იმიტომ რომ ეს აზროვნება შემოვიტანეთ ჩვენ, ასე რომ ვთქვათ. შენი თვალები მზეა ორი მტვიალაღზე. სოციალური პანკროკისთვის დღეს ქუთაისში შესანიშნავი ფონია. უფულოთი და ელექტროენერგიის გარეშე ანდერგრაუნდის წარმომადგენლები გოგა ჟორჟოლაძის სახლში იკრიბებიან. ელექტროგიტარები უშოქობის გამო კედლებზეა მიყუდებული. რეპეტიციები არაპანკურად, აკუსტიკური ინსტრუმენტით და რა თქმა უნდა ლუდის თანხლებით იმართება. ქუთაისის ერთ-ერთ პირველ პანკს გოგას მიაჩნია, რომ ქუთაისი დედაქალაქზე მეტად ტოლერანტულია. ქუთაისში ეგეთი რამე არ ხდებოდა, როგორც მაგალითად თბილისში არის ხოლმე კონცერტებზე და რამე. ჩვენთან ყოველთვის სიწყნარე იყო მაგ ვარიანტში, იმიტომ რომ ჩვენი მსმენელი ის ხალხი იყო, რომელიც მართლა ჩვენ გვისმენდა და მარტო ის ხალხი შემოდიოდა კონცერტზე ხოლმე რა. ქუთაისში აბსოლუტურად ამას არავინ ყურადღებას არ აქცევს. რა ვიცი. არც მქონია ამაზე არანაირი პრობლემა შექმნილი. არასდროს. ყური ჩემია, გინდა გაგვიფკრიტავ, გინდა არა. არ იბარებს უკან არ უნდა ამაზე. ახალი პარტია ლუდის მოსატანად ცარიელ ტარას ჩი აგროვებს. აა, ასეა რა. მას სახელით დიდი ხანია აღარავინ მიმართავს. ჩი ალბათ ერთადერთი ადამიანია, ვისაც ქართული ანდერგრაუნდის განვითარების თითქმის მთელი ისტორია ვიდეოფირზე აქვს აღბეჭდილი. ერთი 10-15 წელია თუ 20 წელი ინდუსტრიის ქალაქი არაა ქუთაისი და რაღაცნაირად ჩაკეტილი ქალაქი გამოდის, ზღვა აქ არაა, მთა აქ არაა, არაფერი, არავინ არ ინტერესდება ქუთაისით. ხო და რასაც აკეთებენ ბიჭები, რასაც ყველა ვაკეთებთ, ეს რატო უნდა დაიკარგოს და ესეც რაღაცნაირად ხანდახან სახლში რო რაღაც ხასიათზე ვარ, რამე ეს როტან იტო ეს რო ჩავთარ და გავიხსენებ, რაღაც გული მithქება და რაღაცის იმედი მეძლე ვარ და აი ფარხმალი რო არ დაკარგო და რაღაც ასეთი აჟიოტაჟები და ასეთი ესე აი. 80-იანი წლების ბოლოს დაწყებული გადაღება ჩიმ დაახლოებით 4 წლის წინ თბილისში გამართულ კონცერტზე დაასრულა. ქართული პანკ-როკის განვითარების ისტორია მის არქივში ამით წყდება. რეალურად მიმდინარეობას ახალი თაობის თაყვანისმცემლები წყალს. თუმცა მოძრაობა გაცილებით პასიურია, ვიდრე ეს წლების წინ იყო. შენს ამბობენ არ უდგებაო ოჯახში გული. შენ. შენზე ამბობენ ვერ ათავებს ლობიოს ჯამში. შენზე ამბობენ ვერ აყენებსო გაგრძელს გამს. შენზე ამბობენ არაფიო, მაგრამ შენ მაინც. კლიპებში და სცენაზე როკ-მუსიკოსები საკმაოდ აგრესიულად გამოიყურებიან, თუმცა როგორც თვითონ ამბობენ, ეს აგრესია მოჩვენებითია. ისინი ასეთი გზით საზოგადოებაში არსებული სხვადასხვა დოგმებისა ან მოვლენების წინააღმდეგ პროტესტს გამოთქვამენ და უარყოფითი ენერგიისგან სცენაზე იცლებიან. ანდერგრაუნდში დაბადებული მიმდინარეობები დღემდე ანდერგრაუნდში რჩებიან. საქართველოში კი როგორც ჩანს ბევრს არც პროტესტი უჩნდება და არც საპროტესტო მუსიკის მოსმენის სურვილი. ამიტომაც ქართული როკ-მუსიკოსები საკუთარ შემოქმედებას სარდაფის მუსიკას უწოდებენ და ძირითადად მეგობრებისთვის და საკუთარი სიამოვნებისთვის უკრავენ.